dashing through the snow in a one-horse open sleigh. O'er the fields we go, laughing all the way. The bells on Bobtail ring, they make us proud. Yeah, I got to keep on dancing. Collins to back to back. Celebrate the new year in style. Concerti ruari posta sacro geniali che ne potete. Ro pirlo repeticiaze ro mosiqave kemem tsodno da saidno gavtio matsqi marzmi zemo Paim piran all the group must play diron piran tararam diron piran piran iva სადაც იყო მოვლენათა მონაცვლეობა, მაგრამ დროის დინების გარეშე. ორკესტრი სცენაზე, კონცერტის დარბაზში არაფრით არ გადიოდა, თუ შენ არ გამოხვალო სადირიჟოროთო. მე ამი კანკალდა მუხლებდი, როგორ უნდა გავიდე, ახლა ჩემ დღეში არ მიდირიჟორია ხალხი, რას იფიქრებს, სიცხვით არ მომეჭება. მარა გავედი. ხარი რაჟესტინსკის გენადი რაჟესტინსკის როდომელიც იყო ჩემს ფესტივალზე ჩამოსული სწორედ ბიჭინთაში მე მას უცხარე რომ იცით რა მეკი ეგება მასტავლო დირიჟორობა რაღაცა ი რას гениально сыграл сейчас Сёма и Бобик. Но некоторые опять сыграли тором-пом-пи. Это же не то. Пожалуйста, играем на месте. Тором-пом-пи. Категориულად არ გირჩევ რომ ისწავლო, იმიტომ რომ ესაო არისო ღმერთის მოჩემული ნიჭიო და შენაო ხარო ზუსტად გენიალური დირიჟორიო. Ты же гагапучебено винме бро гаставлосо. Мы играем Моцарта действительно очень изящно и очень чётко и очень по-детски, но при этом у нас такие дико серьёзные лица и совершенно не участвующий организм, что это просто вызывает дикую скуку. И тут сколько ни играй, каким штрихом ни играй, какую музыку ни играй, когда смотришь визуально, что человек сидит и
Бум-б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 ум-
остается все изящество, остается вся легкость, остается вся четкость. Очень большая динамическое разнообразие должно быть, но при этом надо очень жить. Понимаете, вот жить надо. На ваших восьмушках тоже, и у вас тоже. Пожалуйста, ну-ка, поживем немножечко. Особенно сегодня такой праздник замечательный. 3, 4!
ლაიფციგში, ვენაში, საბჭოთა საიუველირო ექსპოზიციაში ფართო ჩვენებით იყო წარმოდგენილი საქართველო. ასეთივე აღწევებს გამოთქვამდნენ შვეციაში, ფინეთში, სადაც გამოდიოდა საქართველოს გამეული ორკესტრი, ლიანა ისაკაძის ხელმძღვანელობით. სიხარული მოაქვს გამარჯვებას. ტაში ახარებს ხელოვანს. მაგრამ ჩვენ ვიცით, საქართველოში გამორჩეული ჯილდოა რუსთაველის პრემია. თელმა ხმა რესპუბლიკა მიულოცა სახელოვან მამულიშვილებს ყოველი ქართველისათვის სათაყვანო და საოცნებო ჯილდო. შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემია. 1980-1982 წლებში საკონცერტო მოღვაწეობისათვის. მუსიკოსები ხუმრობენ. 3 2 1 0. გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ ვასრულებთ გადაცემათა ციკლს, რომელიც მეძღვნა თბილისში ჩატარებულ კამერული მუსიკის ფესტივალს მუსიკოსები ხუმრობენ. მე მინდა რომ საერთოდ ხალხმა მიიღოს სიამოვნება. მე მინდა რომ თუნდაც ამ იუმორის შემდეგ ის ხალხი მსმენელი, რომელიც არასდროს არ წასულა ბახის კონცერტზე, შეიძლება ახლა წავიდეს. ვინაიდან იმას უკვე ჯერა რომ ბაღის შემსრულებლები არიან ისინი ადამიანები და მათაც უყვართ ხუმრობა. მუსიკას რაც შეიძლება დიდი წრე მეგობრებისა ყავდეს.
ბავში იდეა რომ შემექნა ფესტივალი რომელსაც მოცარტისადმი სიყვარულის გამო და იმას ხო აქ მალინკანა ჩნესირინადა აი მე დავარქვი ღამის სერენადა მოცარტისადმი სიყვარულის გამო და სადნო ყოფილიყო ეს რასაკვირველია ყველაზე ლამას საქართველოს კუთხეში ბიჭვინთაში და სადაც რასაკვირველია ტაძარში ტაძარში ბილეთის შორა შეულებელი იყო. ვერან ვერ შეულობდა მთელი მსოფლიოდა. სულ ყველაზე მინდოდა იქ მოხვედრა იმ ფესტივალზე. ეს იყო რაღაც სასწაული. ჩამოდიოდა ევროპიდან, ამერიკიდან, რაჟესენსკი, კურტნაზური, უამრავი გენიოსები, ტრეჩაკოვი, აბაჯანიკი, მიშა პლეტნიოვი იყო და უკრავდა როიალზე. აი ესეთი ხალხი ჩამოდიოდა და ну, ახლა მე უკრავდი გასაკვირებელია, კურტნაზური რო იყო და იყო ეს ხადია. Вот и мы совмещаем вот приятное с полезным. На морскую королеву. Второй раз на этот фестиваль приехал выдающийся дирижер Курт Мазур. Wir sind sehr befreundet seit sehr langer Zeit. Und sie ist bewundernswert in ihrer Zielstrebigkeit, in ihrer Energie, aber auch in ihrer Opferbereitschaft, anderen zu helfen. Und ich verstehe bei Liana das Künstlertum genauso, wie ich es bei mir selbst verstehe.
ფესტივალი ჩატარებული იყო და უცებ მოდის სოხუმიდან ტელეგრამა თბილისის კულტურის სამინისტროში რომ ჩვენაო არ ურჩევს ქალბატონ ვიანას ჩაატაროს ეს ფესტივალიო. კულტურის სამინისტრო გამომიზახა მე და მეუბნება რომ არ მიაქციო შენ ამას ყურადღება ჩაატარე ეს ფესტივალიო. არავითარი ყურადღება არ მიაქციო. მე ვხარი ძალიან დიდი ბოდიში, მე მყავს ჩამოყვანილი მთელი მსოფლიოდან ისეთი მუსიკოსები, მე ამ რისკზე ვერ წავალ.